პოლიტიკური წარსული, აწმყო და მომავალი, მიმოხილვა, ანალიტიკა, ექსპერტების შეფასებები აჭარის რადიოს ეთერში. ყოველ სამშაბათსა და შაბათს 19 საათზე ტატო ცეცხლაძის საავტორო პოლიტიკურ-ანალიტიკური გადაცემა ინდიკატორი. ეთერშია გადაცემა ინდიკატორი. საღამო მშვიდობისა, ეთერშია გადაცემა ინდიკატორი. პირდაპირ ეთერში მუშაობას ჟურნალისტი ტატო ცეცხლაძე და ხმის ოპერატორი ინგა ნარჩიმაშვილი ვიწყებთ. სტუდიაში დღეს ორი სტუმარი მყავს, განსხვავებულ ფორმატში გავა დღევანდელი გადაცემა. ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან პოლიტოლოგი ნინო ჩხეტია და ბათუმელი ირაკლი ჩხეტია. ორი ჩხეტია იქნება დღევანდელი გადაცემის სტუმარი. დღევანდელი გადაცემა იქნება ძირითადად საზოგადოების მენტალურ ცვლილებებზე. რა მენტალური ცვლილებები არის საზოგადოებაში და კონკრეტულად ძალიან საინტერესო არის ჩემთვის ამ ორი ადამიანის მოსაზრება. საკმაოდ დიდი კომპლექსები აქვს საზოგადოებას, ირაკლი, შენგან დავიწყებ იმ მხრივ, რომ საზოგადოებას მაგალითად თუ ხსენებ სიტყვას სექს, უკვე კომპლექსდება გინდა ახალგაზრდა და უფრო მეტად ხანში შესული ადამიანები. რისგან არის ეს კომპლექსი გამოწვეული და რატო ვერ დაძლია საზოგადოებამ ეს კომპლექსი წლების მანძილზე? პირველ რიგში მოგესალმებით. მივესალმებით ატო შენი გადაცემის მსმენელებს და შენს გადაცემას უსურვებ ასე ვთქვათ გრძელვადიან მომავალს. მადლობა, გაიხარე. რა შეეხება კომპლექსებს. განსაკუთრებით სიტყვა სექს არა მარტო კომპლექსები, ან რაღაცნაირად მე მახსოვს ბავშვობაში კიდევაც აი უცხოური ფილმები რო იყო ახალი შემოსული. ერთგვარად სექსის სცენების დროს მახსოვს რომ ეკრანიც კი ვნელდებოდა არა თუ ვთქვათ მშობლები კომპლექსდებოდნენ ბავშვების წინაშე და ასე შემდეგ. თუმცა დღეს სერიალების უმეტეს ნაწილში ამ ეპიზოდების დროს აღარ აქვს უკვე კომპლექსი საზოგადოებას, თუმცა საუბრის დროს უკვე არის ნიშნულოვანი კომპლექსი. მაგაში დაგეთანხმები, სერიალები საკმაოდ ვრცლად წარმოაჩენს ყოველივე ამას. მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენი საზოგადოება ასე თუ ისე წარმოადგენს რაღაცა ერთგვარ ცალსახა სოციალურ მონოლითს. ერთგვარ სტრუქტურას, რომელიც დაფუძნებული იყო ალბათ თავის დროზე რაღაც აი როგორ გითხრათ მშველელის, გადამრჩენელის რაღაც ნებაზე დაფუძნებული, რაც შემდგომში ალბათ ადვილად აიტაცა ამ საზოგადოებამ, რაც ყალიბდებოდა არა მარტო თქვათ უკანასკნელი ასწლეულის განმავლობაში, მოგვეხსენებათ რომ იდეოლოგიზაციის პერიოდი იყო ეს ყველაფერი, ეს დრო, უბრალოდ რამაც განაპირობა მეტწილად ჩვენი საზოგადოების თქვათ რაღაც განწყობა, რომ ყოფილიყო გარკვეული თემები ტაბუირებული. ნებისმიერ მცდელობაც კი რაღაც დისონანსის გამომწვევი იყო, აი ამ ტაბუს ერთგვარი რაღაც არა ცალსახა, არამედ თუნდაც ირიბი შეხებაც და ყოველ შემთხვევაში არასოდეს ყოფილა საზოგადოების სამჟავროზე გამოტანილი რაღაც გარკვეული თემები, მათ შორის სექსი და ესე შემდეგ მოგვეხსენება, რომ სექსი არ არსებობდა ჩვენთან. თუმცა ტაბუს ადებს საზოგადოება თავად და არა ხელისუფალი. რა თქმა უნდა, როდესაც საზოგადოება რაღაც განსაზღვრულ წესებს ემორჩილება, შემდგომში აი ნათლად გამოჩნდება ხოლმე ეს კომპლექსი და ცალსახად იჩენს თავს, რომ იგრძნოს თავი კომფორტულად და გადაწყვეტილ განსაზღვრულ გარემოში ეს ადამიანებისთვის რაღაცნაირი ტოლვაა ქვეცნობიერი, რომელიც აღუთქვამს ერთგვარ კომფორტს. და შესაბამისად აი ამ ყოველი ეს რღვევა დაკავშირებულია გარკვეულ დისონანსთან, წინააღმობასთან. ჩვენ ვიცით მაგალითები საკმაოდ არც თუ ისე წირი, თქვათ პოსტსაბჭოური ეპოქას გულისხმობ უკვე ბოლო 20-22 წლის განმავლობაში იყო მცდელობები ლიტერატურაში, სახელოვნებაში სხვადასხვა დარგში, რომ თქვათ წარმოჩენილი იყო თქვათ რაღაც ისეთ თემები გაეაქტიურებიათ ჩვენი საზოგადოების ცნობიერებაში, რომელიც თქვათ გარკვეული წრეებიდან თქვათ მომძლავრებული თქვათ რელიგიური წრეებიდან იყო თქვათ ჯვრებით ცემა ადამიანების, ბოლოს ვიხილეთ თქვათ უკვე ტაბურეტებით დევნა ხალხის და ერთგვარი კოლექტიური ცნობიერება იკრებდა ასე ვთქვათ ძალას. აქვე არ მინდა დამოწმოს ერთი ფაქტორიც, რომ ყოველ შემთხვევაში საქართველოს დამოუკიდებლობის იდეის ირგვლივ გაერთიანდა საზოგადოება აი ღრმა რელიგიური ნაციონალისტური მოწოდებებით
და ერთგვარ რაც ფუნდამენტალისტური მიდგომებით ზოგადად დამოუკიდებლობის რაოდენობის ასაცილოთაც არ უნდა შეერთდეს მიმართ. დიახ, და ნინო, შეთან მექნება შემდეგი კითხვა. რატომ არის 21 საუკუნეში სიტყვა სექსი კვლავ ტაბუდადებული? ხა ძალიან ბევრ რაღაცაზე იყო საუბარი და მე მაქსიმალურად შევეცდები ეტაპ მივყვე ყველა იმ საკითხს, რომელსაც ჩვენ შევეხეთ. პირველი დავიწყეთ საუბარი, ესე ვთქვათ, რადგან სექსთან დაკავშირებით ვკითხე, ამიტომ არ მოვედიდები ამ თემას. ისე განსხვავებული ფორმატი ამ გადაცემის მე მგონი ისაა, რომ უბრალოდ ორი ჩხეტია, ხო, ეს ხუმრობით. საერთოდ ეს წარმოდგენა სექსთან დამოკიდებულება, ვთქვათ, ქართული საზოგადოების პირველი გაჩენილი იყო ალბათ მეტნაკლებად უკავშირდება საბჭოთა კავშირს, იმიტომ რომ პრინციპში იყო ეს პროპაგანდისტული ნაწილი იყო, რომ საბჭოთა კავშირის სექსი არ არის, ბავშვობაში ძალიან კარგად მახსოვს. და მაშინ პრაქტიკულად პოლიტიკური ხელისუფლების მიერ აი ეს უნდა გაუყოთ ან თანამედროვე საქართველოს დღევანდელ მდგომარეობასაც რაღაც ტაბუს ნამდვილად ქმნის უკვე საზოგადოება, იმიტომ რომ ეს არ არის პოლიტიკური ხელისუფლებიდან წამოსული, მაგრამ ეს არის გარკვეული, ესე ვთქვათ, წარმონაქმნი, ძირითადად ამ რადგან ვთქვათ სექსთან დაკავშირებით საუბრობთ, მე მაინც უკავშირებ ამ ყველაფერს, იმიტომ საბჭოთა პერიოდს, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს, იყო ესეთი ფანტასტიკური წესი, რომელიც იყო ძირითადად მთიან საქართველოში წამსვლობის, ესე ვთქვათ, პერიოდი და ეს არის ძალიან საინტერესო, ესე ვთქვათ, მოვლენა ნებისმიერი კულტუროლოგისათვის, სწორედ ამ დამოკიდებულებების, ესე ვთქვათ, განსაზღვრის და აღქმის ზუსტად როგორი დამოკიდებულება ჰქონდა, ვთქვათ, ქართველებს. მაგრამ აი შემდგომმა პერიოდებმა საბჭოთა კავშირმა მთლიან დახურა, ზოგადად არა მხოლოდ სექსთან დაკავშირებით, არამედ საერთოდ ადამიანის პირადი ცხოვრება იყო მთლიანად დახურული. ეს იყო თემა, რომელზეც აბსოლუტურად არავინ არ საუბრობდა და შესაბამისად ეს გარკვეული ტაბუებიც აქედან უწევს. რაც შეეხება კომპლექსებს. კომპლექსები ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ორი, ესე ვთქვათ, სახით. პირველი კომპლექსი, რომელიც არის ზოგადი ხასიათის, და კომპლექსი ინდივიდუალური ხასიათის, ანუ კონკრეტული ადამიანის, ხო? ქართველებს, რა თქმა უნდა, გვაქვს კომპლექსები ზოგადი ხასიათის, რომელიც ძალიან ბევრი გარემო ფაქტორებით არის ნაკარნახევი. ზოგადად მცირე ერებს ახასიათებს ესეთი ტიპის კომპლექსები, როგორიც აქვს ქართველებს და ამას სხვა პოლიტიკური ვითარებების თან უწყობდა ახსოვს იმდენად რამდენადაც მუდმივად იყო ქვეყანა ოკუპაციურ პირობებში და ყოველთვის იყო ძალიან დიდი სახელმწიფოების გავლენის ქვეშ, მაქსიმალურად ცდილობდნენ რაღაც ნიშა ენახათ, შინაგანი, რა თქმა უნდა, სულიერი ნიშა, რომლითაც ისინი შეეცდებოდნენ აი ამ, ესე ვთქვათ, საკუთარი მეობის ერთგვარად შენარჩუნებას. ახლა როგორანაირად ხდებოდა რა იყო თქვა დადებითი და უარყოფით ეს სხვა თემაა და ძალიან სერიოზულ მსჯელობას მოითხოვს, მაგრამ ცხადია რომ ესეთი აი ამ ერთგვარმა, აი ამ კომპლექსებმა ჩამოაყალიბა რაღაც ტიპის ტრადიციები, რომელიც მთლად ბუნებრივი ქართული არ არის, მაგრამ აი ამ გარემო ფაქტორებმა აიძულა რომ საზოგადოებისთვის მისაღები არის. რაც შეეხება ზოგადად ტრადიციებს, ეს არის ძალიან დიდი ფენომენი და ეს არ არის მხოლოდ ქართული ფენომენი, ყველა ნაციისთვის არის დამახასიათებელი ტრადიციები და ერთი რაღაცა უნდა გვესმოდეს, რომ როგორც წესი, ყველა ადამიანი ინდივიდუალური მდგომარეობიდან მიუხედავად, ყველა არის მოწადინებული იმისთვის, რომ რაღაც ტიპის ერთობა გქონდეს. ამიტომ ტრადიცია ამ შემთხვევაში მათთვის არის ყველაზე კარგი საშუალება იმისთვის, რომ აი ეს ერთიანობა გარკვეულწილად შეინარჩუნონ და ამაში ისინი გარკვეულ კმაყოფილებას განიცდიან, ხო? ერთი მომენტიც არის ძალიან ნიშანდობლივი, რომ ზოგადად ჩვენ ესე უნდა გავსაზღვროთ, რომ ადამიანი და ინდივიდი აბსოლუტურად სხვადასხვა რაღაცა არის, ხო? ინდივიდი ცოტა უფრო სერიოზული ფენომენი და სერიოზული მოვლენა, ამიტომ ეს უმრავლესობისთვის, თქვა, ტრადიციების გარემოში, ესე ვთქვათ, ცხოვრება, მათთვის არის გარკვეული, როგორც თქვა, ირაკლიმ აღნიშნა, ესე ვთქვათ, კომფორტი. არ ვიცი კიდე რა საკითხთან დაკავშირებით? ეხლა აუცილებლად ვისაუბროთ სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც, ნინო. ირაკლი, შენთან მექნება შემდეგი კითხვა. სხვა რა კომპლექსები აქვს საზოგადოებას? ძალიან ბევრი კომპლექსი აქვს ქართულ საზოგადოებას, განსაკუთრებით თუ ეს ეხება პროვინციას. აი, რო ვისაუბროთ აჭარის მაგალითზე, კომპლექსები, რომელიც აწუხებს ჩვენ საზოგადოებას. მოდი პირველ რიგში, რაც ჩემი ხედვიდან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ და გვერდსვერაული, ცოტა ზოგადად თემით თავიწყებ თქვა ჩემს პასუხს შენს შეკითხვაზე. პირველ რიგში ყველაზე მძლავრი კომპლექსი ალბათ არის თავისუფლების კომპლექსი. რაც განპირობებულია იმით, რაზეც უკვე აქამდე მოგახსენეთ, მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა თუ რა ფორმით ვლინდება ეს ყველაფერი. გარკვეული
ცხადად წარმოჩენილი ანტაგონიზმი. ანტაგონიზმით ხასიათდება დაპირისპირებით, რომელიც არის მკვეთრად ძალადობრივი, არა მარტო ფიზიკურ ძალადობაზე, საკმაოდ მრავალფეროვანი სიტყვიერი შეურაცხყოფებით თანხლები პროცესია ყველაფერი, რაც ჩემს აზრით არასწორია. თავისუფლება არ არის აღქმული როგორც ადამიანის ფუნქცია, ჩემს აზრით იმანენტური ფუნქცია, რომელიც მხოლოდ ადამიანს ცნობილ შეიძლება გააჩნდეს. სამწუხაროდ ადამიანი დღესდღეობით ჩვენ საზოგადოებაში შეგვიძლია დავახასიათოთ შემდეგნაირად. კულტურის დეფიციტი გააჩნია ადამიანს პირველ რიგში, ჩვენს თანამოქალაქეებს და არ მომერიდება ეს რო ვთქვა, რაც განპირობებულია, ალბათ შესაბამისად წლების და განმავლობაში ჩამოყალიბებული განათლების არასწორი სისტემით და ზოგადად არაკონცეპტუალური მიდგომით, თუ რა გვინდა ჩვენ მივიღოთ, თქვათ, სკოლის მოსწავლიდან, აბიტურიენტიდან, ამ თქვათ, კურსდამთავრებულიდან. არიან ისინი მოქალაქეები, თუ არიან ზოგადად რაღაც სტიქიურად მოაზროვნე და სტიქიური რეფლექსების მქონე, რაღაც ფსიქოსომატური რაღაც არსებები. ჩემს აზრით ეს არ არის გამიჯნული ჩვენ საზოგადოებაში, რაც აუცილებელია ნორმალური ასე ვთქვათ, ჰუმანური ღირებულებების მქონე პერსონებად ჩამოყალიბებისთვის. ეს რაც შეეხებოდა ჩემს აზრით ყველაზე თვალნათლივ წარმოჩენილ კომპლექსებს და სხვა. ეხლა აქვე ჩაგეკითხები ირაკლი, შენ თქვი რომ თავისუფლების პრობლემა არსებობს ჩვენს საზოგადოებაში. ხომ არ ეშინია საზოგადოებას თავისუფლების, ანუ კონკრეტულ ინდივიდებს ეშინია თავისუფლების, იმიტომ რომ თავისუფლებას აღიქვამენ არასწორად ხშირ შემთხვევაში. ზედმეტ თავგასწრობაში აქვია აღქმული თავისუფლება. აღვირახსნილობა ზოგიერთს მიაჩნია თავისუფლებად და ჩემს აზრით საზოგადოებაში თვითონ არ არის ნათლად გააზრებული თუ რას ნიშნავს ზოგადად თავისუფლება. თავისუფლება რო ემყარებოდეს ურთიერთპატივისცემას თქვათ იმ ფსევდოღირებულებად აღქმულ თქვათ აი თუნდაც ჩვენ ხშირად გვსმენია საქართველოში რომ ჩვენ სუფრაზე ყველა არის სუფრა იწყება როგორ თქვათ სიტყვაზე რო თქვათ შეიძლება თემას ცოტა აუხვიო მაგრამ მაინც აი რომ ჩვენ ვართ ყველაზე ტოლერანტები ან შემწყნარებლები ჩვენ რაც კარგები ვართ ჩვენ ვართ თქვათ და აი მსგავსი პათოსით ახსნილია ეს სუფრის პირველი ნაწილი თუმცა არც მეორე ნაწილში არ არის ნაკლები ოდენობა თუმცა დასკვნით იმ ნაწილი ამ აქტივობის თავდება ხოლმე მეტწილად საპირისპიროდ. ეს შეიძლება იყოს რაღაც ნაციონალური ვიწრო ნაციონალური რაღაც სტიქიური ბუნება თქვათ და არასერიოზული მიდგომა ზოგადად საკუთარი თავისა და გარემო მყოფების მიმართ, საზოგადოების მიმართ და ზოგადად გარკვეული ვალდებულებების აღება, თავისუფლება არ არის მარტო აი ესეთი ჰაერში ნასრული სიტყვა, ეს არის ვალდებულებაც, ფუნქციაც, ადამიანის ფუნქცია და მოვალეობა. მსმენელმა მაყურებელი კი ნაყოფ თქვი. კარგად რომ გაიგოს უბრალოდ რასთან დაკავშირებით აქვს საუბარი, მე ძალიან მარტივად შემიძლია აგიხსნათ რა, ესე კომპლექსი არის რა, კომპლექსი უჩნდება ისეთ ტიპის ადამიანს, რომელსაც აქვს რაღაც შინაგანი დისკომფორტი, ხო, რაღაც საკითხები. ძალიან ყოფილი პირველ რიგში საკუთარ თავთან, ხო? აი რაღაც შინაგანი დისკომფორტები უჩნდება ძალიან მარტივყოფით დონეზეც რო ვთქვათ, მაგალითად არის რაღაც დაწესებულებაში ძალიან ხშირი მქონია ეგეთ შემთხვევა, რაღაც ტიპის ესე ვთქვათ, მიმდინარეობს შეხვედრა თვითონ თანამშრომლებს შორის, ძალიან მარტივი ესე ვთქვათ საკითხი გადაწყვეტა ხდება და საკითხი თითოეული ამ თანამშრომლისთვის არის ძალიან მარტივად რატო? იმიტომ რომ ისინი არიან აბსოლუტურად მართლები არსებულ ადმინისტრაციას და მაგრამ ისინი თავის პოზიციებს ვერ აფიქსირებენ, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული ხასიათის კომპლექსები აქვს, რომელიც აი კიდევ ისე მოდის აი ძველიდან რომ რადგან არის ხელმძღვანელი, რადგან არის დირექტორი, რადგან არის კიდევ ვიღაცა, თქვა გამგეობის თავმჯდომარედან რაღაცა და რაღაცა. მოკლედ ეს კომპლექსი რომ ჯოხი რო დამიყენონ, აი მე ძალიან ხშირად სვენია მაგალითად უფროსი თაობისგან ეს კომპლექსი ჯერ კიდე მოდის, ხო? ანუ რა არის ხა კომპლექსიანი ადამიანი, ეს არის პირდაპირი კვდომა საკუთარ სურვილში, რომ იყოს თავისუფალი. აი ეს არის, ამიტომ არის კომპლექსი ზოგადად საშიში. თუ ეშინია საზოგადოებას, ნუ შენი აზრით თავისუფლების. თავისუფლების საზოგადოებას ეშინია,
ეს თაობები არ არის თავისუფლების რო არ ეშინოდეს ის რა არსებობს რაღაცა ტიპის მარადიული ღირებულებები რომელიც როგორ გითხრათ ახლა შეიძლება ვიღაცამ შეურაცხყოფილად იგრძნოს თავი მაგრამ მასის დონეზე არის ძალიან რთულად ესე ვთქვათ გასაგები და აღსაქმელი ხო ეხლა მე გეტყვით მარტივ რაღაცას ეხლა ეს თავისუფლება უნდა წარმოვიდგინოთ რაღაცა ინდივიდუალურ დონეზე ხო იმიტომ რომ ისეთი აი ერთი არის ის რასაც ამბობენ ეს არის წმინდა სამართლებრივი ხასიათის ვთქვათ სუვერენიტეტს უძახი როდესაც ქვეყნის დამოუკიდებლობაზე ლაპარაკობენ ეს არის სუვერენიტეტი მაგრამ მეორე პერიოდი რომელიც ამ ქვეყანაში უნდა დაწყებულიყო არის ზუსტად ის პროცესი რაც ინდივიდუალურ თავისუფლებას ეხება ამის ჭირდება თაობები ესე იული გასაკეთებელი არ არის ხა ირაკლი საუბრობდა აქ რაღაც ასე ვთქვათ ნაციონალურ ხშირ გამოხტობებზე რომელიც ეს 20 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ჩვენ ქვეყანას თან დაგდევს ეს არის ძალიან ბუნებრივი პროცესი იმიტომ რომ ვინც გადახედავს ვთქვათ ევროპული სახელმწიფოების განვითარებას აბსოლუტურად ყველა დაინახავს იმას რომ ის პერიოდი რომელიც ჩვენ ამ 20 წლის განმავლობაში გავდივართ ეს არის პერიოდი რომელიც გაიარა ევროპას სადღაც მე-16-მე-17 საუკუნეში ძალიან დაგვიანებული გამოგვივიდა ძალიან ბევრი მიზეზით ამიტომ ნუ ვიქნებით მაგრამ ძალიან ნელი ტემპით ვერ გეტყვი ნელი ტემპით ვერ მივდივართ მაგრამ ნელი ტემპით იცი რატო ვერ მივდივართ იმიტომ კი არა რომ ჩვენ არ გვინდა ნელი ტემპით სვლა და არ გვინდა მაგალითად ჩქარი ტემპით სვლა უბრალოდ ის სრულებები რომელიც ზოგადად სოფლიოში ხდება აი ამ გლობალიზაციის ასე ვთქვათ პირობებში გვაიზულებს რომ ჩქარი ტემპით ვიაროთ მე არ ვთვლი რომ ნელი ტემპით მიდის ეს 20 წელიწადი ჩვენ რომელიც გავიარეთ არ არის ეს ნელი ტემპი იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ მოხდა ძალიან ბევრი რაღაცეები შეიცვალა ეხა იქ ვთქვათ მენტალურ ცვლილებებთან დაკავშირებით იყო საუბარი მე გეტყვით რომ მაგალითად რაღაცა პერიოდის განმავლობაში ნამდვილად ვიყავი ძალიან სკეპტიკურად განწყობილი როდესაც და არ მჯეროდა რომ მოქალაქე რომელიც იქნებოდა დაზარალებული ვიღაცა კრიმინალის მიერ ადგებოდა და დარეკავდა საპატრულო პოლიციაში ხო და ეს პერიოდი ჩვენ გავიარეთ ხო ამიტომ რაღაცა არ მგონია რომ მანდა მაინც ნელი ტემპით მივიდივართ თუმცა რა თქმა უნდა ეხლა მაყოფილები ნამდვილად არ უნდა ვიყოთ დიახ შენ საუბრობდი და აქვე გავაგზელებ მომდევნო კითხვას ჩვენს მშობლებს უდოდათ თავისუფლება რა თქმა უნდა თავის ახალგაზრდობის დროს იბრძოდნენ თავისუფლებისთვის თუმცა შვილებს არ აძლევენ თავისუფლებას ხშირად არის ეს კომპლექსის მშობლების მხრიდან იმ მხრივ რომ თვითონ უნდა თავისუფლება თვითონ უნდათ გაეკეთებინათ ბევრი რამ მაგრამ შვილების თავისუფლებაზე როცა მიდგება საქმე შვილებს უკვე აღარ აძლევენ თავისუფლებას არის ეს ჩვენ საზოგადოებაში პრობლემა. კი, ძალიან ბევრი ოჯახი მინახეს, სხვათა შორის გულწრფელად გეტყვით, რომ მე ძალიან ბედნიერი ვარ, განსაკუთრებით დედიდან, იმიტომ რომ საკმაოდ ლიბერალური იყო ამ მიმართულებით, ხა რაც დედაჩემს გაუძლია, ჩემი თავისებურებები ძალიან ბევრი ოჯახის მშობელი, ჩემი კურსელების, კლასელების რო უყურებდი, ბუნებრივია ვერ გაუძლებდა. არის ეს პრობლემები სამწუხაროდ იცით როგორ არის რომ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი მშობლების ესე ვთქვათ თაობის ცალკეულ შემთხვევაში ვთქვათ შვილების ზრდის პროცესში რაღაც იმპერატიულ ტონს ინარჩუნებს და ბუნებრივია რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ცუდი და დამღუპელი იმიტომ რომ ეს იმპერატივი თავიდან ბოლომდე უზღუდავთ მათ გარკვეულ თავისუფლებას ხო მაგრამ მე ვფიქრობ რომ აქ შეიძლება გარკვეული ესეც ალბათ ეს ვთქვათ დროის ფაქტორებით არის გამოწვეული რაღაცა პერიოდიკის შემდეგ ბუნებრივია იგივე ჩვენი თაობის ადამიანების სრულიად სხვაგვარად შეხედავენ ვთქვათ შვილების აღზრდას ახლა მე მახსოვს ძალიან ბევრი შემთხვევა მახსოვს გულწრფელად გეტყვით აი სპეციალურ სტატისტიკას გადავხედე 60-იანი 70-იანი 80-იანი წლების სად იყო რომელ სპეციალობებზე იყო უბრალოდ ისე დამაინტერესა სპორტული ესე ვთქვათ ინტერესის გამო ყველაზე მეტი მოთხოვნა სად იყო აი რომელ სპეციალობებზე და 60-70-იან წლებში აღმოჩნდა რომ იყო აღმოსავლეთ მცოდნეობაზე ჩემთვის აბსოლუტურად მოულოდნელი იყო და 70-იანი წლების ბოლოდან 80-იანი წლები ეს არის პრაქტიკულად მხოლოდ და მხოლოდ სამედიცინო ანუ ახლა შეუძლებელია რაღაცა საზოგადოებაში რო არ იყოს ტენდენცია გამეფებული იმის რომ აუცილებლად ესე იგი ჩემი შვილი უნდა იყოს სამედიცინო და ექიმი შეუძლებელია რომ ესე ყველას იმ თაობი წარმომადგენლებს მასიურად იურიდიული სპეციალობა. მოგვიანებით ეს იცვლებოდა იურიდიულით, მეც მახსოვს ახლა ძალიან ბევრი ჩემი თანაკურსელი იყო შემოსული სწორედ იმის გამო, რომ ვიღაცის მამამ ამ დედამ გადაწყვიტა ეს, რომ იურიდიული ბუნებრივია აქ ისიც როგორ არის, რომ ერთი რაღაცა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ახლა ნუ დაუკარგავთ ჩვენ იმის სურვილსაც მშობლების, რომ როდესაც პროფესიას მშობელი ირჩევს, შეიძლება ფიქრობს იმაზე, რომ სად იქნება ის უკეთესად რეალიზებული და მატერიალურ მანაზღაურებას მიიღებს, ხო? ძალიან რთულია ამ შემთხვევაში თქვა შვილს ურჩიო, რომ იცი რა შენ
სტატია ხა ჩააბარე თქვა ისტორიულზე, ჩემ პერიოდებში ესე იყო დაყოფილი სპეციალობები, იმიტომ რომ იქნები პედაგოგი და მიიღებ 30 ლარს ხელფასს. რა თქმა უნდა, იურისტობა და პროკურორობა უკეთესი, ესე ვთქვათ, ვარიანტი არის. მაგრამ, მთლიანობაში გეტყვით, რომ ჩემი კურსელების აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც ჩემს კურსზე იმყოფებოდა, გეტყვით, რომ რეალურად როგორც იურისტი, კვალიფიციური სადღაც 12-13 ადამიანი არის 60 კაციანი ჯგუფიდან. ამიტომ შედეგი გაცილებით და ეს იმპერატივი, ესე ვთქვათ, შვილების აღზრდის ისეთ მნიშვნელოვან ეტაპზე, როგორიც არის 14, 15, 16, 17, 18 წელი, რა თქმა უნდა, ეს იმპერატივი არის დასანგრევი სხვანაირად არ შეიძლება. დიახ, მშობლებისა და შვილების ურთიერთობაზე და მშობლების როლზე შვილების აღზრდაში გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, დაგველოდეთ. თავარი ის კი არ არის თუ რომელ ფეხზე ადგენ. თავარია ის თუ როგორი განწყობით დაიწყებ დილას. მომართეთ თქვენი რადიო ჩვენ სიხშირეზე და დაიმუხტეთ განწყობის გენერატორის მეშვეობით. ყოველ სამუშაო დღეს დილის 9 საათიდან 11 საათამდე რადიო აჭარა გთავაზობთ თქვენი განწყობის სრულიად უსასყიდლო დამუხტვას. გენერატორის გამართულ მუშაობას უზრუნველყოფენ განწყობის სტაჟიანი თეორეტიკოსები. მომართე შენი რადიო და დაიმუხტე პოზიტივი. ყოველ დილით 9 საათიდან განწყობის გენერატორი ჩართულია FM 104.5-ზე. დაპირთული კვირა გქონდა? ესე იგი, კარგი დასვენება გჭირდება. მომართე რადიო მიმღები 104.5-ზე და შეიქმენი ვიკენდისთვის შესაფერისი განწყობა. დილიდან. ყოველ შაბათ-კვირას 10-დან 12 საათამდე. გადაცემაში ვიკენდის დილა. ყოველ პარასკევს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო აჭარის ეთერშია საავტორო გადაცემა საუბრები მაკა ივანიშვილთან ერთად. საუბრობთ თქვენთვის საინტერესო და აქტუალურ თემებზე სტუდიაში მოწვეულ სტუმრებთან ერთად. FM 104.5. არქიტექტურული ძეგლები და საკულტო ნაგებობები, უნიკალური ექსპონატები, ფოლკლორის ნიმუშები და პიროვნებები, რომლებმაც კულტურული მემკვიდრეობა შექმნეს. ყოველ კვირას 17 საათზე. გადაცემაში აჭარის მარგალიტები. FM 104.5. რადიო აჭარა წარმოგიდგენთ აჭარაში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების ერთობლივ პროექტს საზოგადოების ხმა. დემოკრატიის განვითარება, ადამიანის უფლებების დაცვა, არჩევნები, გარემოს დაცვა, სამოქალაქო ჩართულობის განვითარება. ყოველ 4 შაბათს 19 საათზე რადიო აჭარის პირდაპირ ეთერში FM 104.5-ზე. გადაცემა საზოგადოების ხმა. FM 104.5. კარგი მუსიკა, საინტერესო სტუმრები მათთვის უჩვეულო ამპლუაში. ალა ბათუმურად და რაც მთავარია, მხოლოდ პოზიტივი. ერთი სიტყვით, შემოგვია. ყოველ 4 შაბათს თვარის კლუბი ისევ ღიაა შენთვის FM 104.5-ზე. პოლიტიკური წარსული, აწმყო და მომავალი, მიმოხილვა, ანალიტიკა, ექსპერტების შეფასებები აჭარის რადიოს ეთერში. ყოველ სამშაბათსა და შაბათს 19 საათზე ტატო ცეცხლაძის საავტორო პოლიტიკურ-ანალიტიკური გადაცემა ინდიკატორი. ეთერშია გადაცემა ინდიკატორი. დიახ, პირდაპირ ეთერში ბრუნდებით, ეს არის გადაცემა ინდიკატორი. პირდაპირ ეთერში ჟურნალისტი ტატო ცეცხლაძე და ხმის ოპერატორი ინგა ნარჩიმაშვილი მუშაობს სტუდიაში. ნინო ჩხეტია და ირაკლი ჩხეტია არის დღეს. ჩვენ საუბრობდით გადაცემის პირველ ნაწილში საზოგადოების მენტალურ პრობლემაზე და მშობლებისა და შვილების ურთიერთობაზე. ირაკლი, ხშირად მე ვფიქრობ პირადად, რომ მშობლების მხრიდან შვილებთან დაკავშირებით, როდესაც ერევიან იგივე კარიერის არჩევაში, იგივე პირად ცხოვრებაში, ეს არის გამოწვეული იმით, რომ
ჩვენ მშობლებს ძირითადად საბჭოთა კავშირის დროს ქონდათ შემდეგი სახის პრობლემა, რომ ისინი განათლების პრობლემა იყო მაშინ, ძალიან ცოტა ადამიანი იღებდა განათლებას და უმეტესად იყო სოფლის სამუშაოები, რომელსაც ასრულებდა მშობლები, ჩაის პლანტაცია იქნება თუ ასე შემდეგ და სწორედ ამის გამო დღეს მშობლები არ აყენებენ პირველ ადგილზე განათლებას. არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ როდესაც სასწავლებლად უშვებენ შვილს, იგივე როგორც ნინო ამბობდა გადაცემის პირველ ნაწილში, ხშირად ეუბნებიან, რომ ან სტომატოლოგი იმიტომ უნდა იყო, რომ ადამიანს ბევრი კბილი აქვს და უფრო მეტი შემოსავალი გექნება. იმიტომ უნდა გახდე იურისტი, რომ ეს პოპულარულია და უფრო შემოსავლიანი შეიძლება იყოს. ანუ შენ წარმოიდგინე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსია, რომ ეს პრობლემა, რაზეც ახლა შესაუბრობ, იყო არა მხოლოდ სოფლად, არამედ ქალაქადაც იყო. ანუ ეს არ იყო პრობლემა რაღაცა, აი როგორ გითხრათ, საერთო ხასიათის იყო, იმიტომ რომ მე ხა თქვათ ურთიერთობა მქონდა ორ დიდ ქალაქში, თქვათ ბათუმში დავიბადე, გავიზარდე და ანალოგიურად ხდებოდით და გულწრფელად გეტყვი არ მინახია ის ადამიანები გაუნათლებლები. ძალიან ბევრი იყო, ძალიან განათლებული ადამიანები, რომლებიც თქვათ გაზრდილი იყო, განსხვავებით ჩვენი თაობის ძალიან ბევრი წარმომადგენლისგან, დიუმაზე, ჰიუგოზე, ბალზაკზე და რაღაცეებზე, მაგრამ მაინც ჰქონდათ ეს იმპერატივი შვილებთან მიმართებაში. მე მეცაც გეტყვით ახლა, მაგალითად, ჩემ შემთხვევაში იყო ეგეთი რაღაცეები, როდესაც დავიწყე ლიტერატურით დაინტერესება, პირდაპირ მეუნებოდნენ, რომ უნდა წაიკითხო ეს. და როდესაც წავიკითხე პირველად ზოლას აბემურეს შეცოდება, შემდეგ მეორე ქართულად ნათარგმნი რუსულად მაშინ იმდენად კარგად არ ვიცოდი, ვნახე ნანა. და ეს ნანა აღმოჩნდა ცოტა ისეთი ღია სცენები არის, იქ ერთ-ერთ ქალბატონზე არის, ძალიან ისეთი ეროტიული ხასიათის რაღაცეები არის და მახსოვს მაშინ 4 ტომეული არის ეს წიგნი და პირველი ტომი რო დავიწყე კითხვა, ისე გამომგლიჯეს ხელიდან, რომ მე შენ უნდა წაიკითხო, რომ სულ გაუგნებული ვიყავი და სულ ინტერესი მქონდა, მე ვეძებდი სადა ეს ნანა ეს 4 ტომი სადაა და ნუ ბოლო-ბოლო მივაგენი და ბოლო-ბოლო წავიკითხე, უკვე დიდი ვიყავი და შეიძლებოდა, ხო? ამიტომ ეს იმპერატივი რაღაცნაირი, ხო? საერთოდ ეს მე მაინც გონია, რომ ცოტა აი ქართველის იცით რა განაპირობებს ამას ეს ამბიციურობა, იცით? ანუ ეს ამბიციურობა ვლინდება არა მხოლოდ რაღაც პოლიტიკური ძალაუფლება ის სრულკათ მისწრაფებისგან, არამედ ოჯახში, თავის სოციალურ ჯგუფში, ჩვენ აი თქვათ სუფრა ვახსენეთ, ხო, სუფრაც რაღაცა ქართული ამბიციის ერთ-ერთი ელემენტია, ხო, აი თამადა უკვე არის რაღაც ტიპის ავტორიტეტი, ხო? ხო და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო საერთო პრობლემა, ეს იმპერატიული დამოკიდებულება საკუთარი შვილების, ესე რომ ვთქვათ, მოწყობა, მომავალი, ყველა დონეზე, პირად დონეზე, ოჯახის დონეზე, თუ განათლების და სხვა რაღაც, ეს იყო საერთო პრობლემა, ესე იყო გარწმუნეთ თბილისში, ძალიან განათლებულ ოჯახებში, რომელიც კონსერვატორია ჰქონდათ დამთავრებული, მახსოვს, რომ იმპერატიულად ეუბნებოდნენ, რომ ძალიან იშვიათი შემთხვევა არის, მაგალითად, ფეხბურთელი არველაძეების მშობლები არის ექიმები და მართლა უნიკალური შემთხვევაა, რომ სამივე ძმა გამოვიდა ფეხბურთელი. ეს არის ძალიან იშვიათი მოვლენა ქართული ოჯახისთვის, ხო? ეს არის რაღაცა ტრადიციული დამოკიდებულება, რაც უფრო მეტი იყო ოჯახი წარმატებული, რაც მეტად იყო ის, მით მეტად ჰქონდა სურვილი, რომ აუცილებლად გაეგრძელებინა მისი გზა. მე მახსოვს მაგალითად შესანიშნავი მუსიკოსი ახლა გარდაცვლილი ბატონი გიზი ამირეჯიბი ძალიან დიდი სურვილი ყოველთვის უკმაყოფილიყო მისი შვილის, იმიტომ რომ მან არჩია მხატვრობა და ამბობდა, რომ ვერაფერს ვერ დავაინტერესე ფორტეპიანით და ძალიან მწყდება გული. ამიტომ ეს რაღაცა ერთიანი მდგომარეობა სოფლად ცხოვრები ადამიანებისთვის და ქალაქად ეს რაღაცა ქართული ისე. თუმცა არის ძირითადი პრობლემა, მაინც არის პროვინციალიზმის პრობლემა. ოღონდ ეს არ არის აუცილებლად ქალაქში გამოხატული პროვინციალიზმი, არ არის აუცილებელი, რომ გულისხმობდეს სოფელს და თაში ცხოვრებას, ხო? არის პროვინციალიზმის პრობლემა იგივე დედაქალაქში ჩვენთან, როგორც ნინო ამბობდა, მშობლების მხრიდან, ანუ გაგრძელება, რომ აი სარფიანად გააგრძელოს, იმიტომ რომ მას უნდა კარგი სიბერე ქონდეს. ეს არის პოსტსაბჭოთა ადამიანებშიც, ანუ ვინც გაიზარდა პოსტსაბჭოთა ეპოქის შემდეგ, ანუ ეპოქაში მე არ ვიცი, ფიქრობდი, ეხლა როდესაც დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ ჩემ შვილს მივცემ თუ არა იმ თავისუფლებას, რომელსაც მომთხოვს. რამდენად მივცემ, დაუთმობ თუ არა ამ ყველაფერს და როგორი მშობელი ვიქნები. საინტერესოა ირაკლი შენი შეფასება, შენ მისცემ თუ არა იმ თავისუფლებას, რომელსაც შენ ეხლა ითხოვ შენი მშობლისგან. ან ითხოვდი წლების წინ, როდესაც იყავი გარდატეხის ასაკში. ცალსაღად პასუხი ამ კითხვაზე ჩემთვის ცოტათი რთულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემს თავს პირდები იმას, რომ არ ვიქნები მესაკუთრე მშობელი.
და არანაირად არ შევეცდები, რომ საკუთარი თავი განვახორციელო ჩემს შვილში. ჩემთვის გაცილებით მნიშვნელოვანია მომავალი თავი, ანუ ამ შემთხვევაში ვილაპარაკებ თქო შვილზე მისი არჩევანი, მისი თავისუფლების ხარისხი. და ალბათ თავისუფლება ჩემს აზრით გაცილებით მეტად შეუწყობს ხელს მის რაციონალურ ადამიანად ჩამოყალიბებაში, მოქალაქედ ჩამოყალიბებაში და ჩემს აზრით ეს მისცემს იმის საშუალებას, რომ მან საკუთარი თავი, საკუთარ თავშივე მოახდინოს საკუთარი თავის რეალიზაცია საკუთარ თავში. თავის ცხოვრება განკარგოს ისე, როგორც მას მოესურვება. ჩემს აზრით მე უბრალოდ ამაში ხელს შევუწყობ. დიახ, ირაკლი, ჩვენ საუბრობდით რამდენიმე ხნის წინ არა ეთერში, მაგრამ მშობლის მენტალობასთან დაკავშირებით, როდესაც შვილი ყავს ციხეში და დედა ამაყობს იმით, რომ თავისი შვილი არის ციხეში და დედა ამაყობს იმით, რომ ანუ რაღაც კრიმინალი ჩაიდინა, ან ვიღაცა მოკლა, იმიტომ რომ ის იყო ცუდი ადამიანი და მოკლა თავის შვილმა და აი ამითი ამაყობს. ეს არის ძალიან დიდი ასე რომ ვთქვათ, კომპლექსი მშობლის, ანუ საზოგადოების დამოკიდებულებაზე. ამას უკვე კომპლექსი არ დავაქმნები, ეს არის დანაშაული ჩემის აზრით. მე მინახავს რამოდენიმეჯერ წამყვანი სატელევიზიო არხების ეთერში ესეთი დედები, რომლებიც ამაყობენ იმით, მართლაც უამაყიათ, ყოველ შემთხვევაში მე რამოდენიმეჯერ შევსწრები ვარ ასეთ სიუჟეტს. ნუ ეს არის სიმართლე გითხრათ, კრახი ჩვენი საზოგადოების. თუ იმ პრინციპიდან გამოვალს, რაც რა მოსაზრებაც გვაქვს, ის დავაფიქსიროთ ტელეკამერების წინ და 5 მილიონი საზოგადოების მიმართ, კარგი, თქვა დაუშვათ შესაძლებელია. მაგრამ მე აქ კიდე მეორე ფაქტორი მაწუხებს, რომ მსგავს სიტუაციების ანალიზი არ ხდება სწორად. არ ხდება შეფასება და აი რაღაც გააქტიურება ამ თემების აქტუალიზაცია არ ხდება არც ერთ მედია საშუალებებში. ფაქტიურად მშობელი გამოდის თანამონაწილე იმ კრიმინალისა, რასაც წარმოადგენს მისი ნაშიერი, ასე ვთქვათ. ჩემთვის ძალიან ძნელად წარმოსადგენია, რომ ზოგადად ესეთ პირო პერსონებს, რაც ადამიანურის მოუძებნო. ალბათ ისევ და ისევ არასწორი ღირებულებათა სისტემის ბრალია, აშკარად მკვეთრი დისკომფორტი აქვთ ზოგადად თანამედროვე ღირებულებებთან ამ ადამიანებს და ალბათ მეწილად გაუცნობიერებელი რაღაც რემარკის სახით არის ხოლმე ესეთი აღდგენებები. დიახ, და აუცილებლად უნდა თქვა იმას, არა თუ განხილვა არ ხდება პრობლემატურ ჭრილში ამ საკითხს, არამედ არის გულშემატკივრობაც კი რა, სადაც რომანტიკული, იმიტომ რომ ჩვენ გვინახავს დაკავებების სერიები, ხო ვთქვათ, ეს სხვა საკითხია თუ როგორ აკავებენ თუ რაღაც. მაგრამ სასამართლოდ დადასტურებული ვთქვათ კრიმინალის მიმართ, აი გვინახავს რომ მეზობლები, რა დააშავა, კარგი ბიჭი იყო ვთქვათ. ჩემი შვილი ამას არ გააკეთებდა, ან მეზობლები ვთქვათ ხელსაფარებენ და ასე შემდეგ. ხო, თუმცა იმათ შეიძლება არც ენახოს მსგავსი რამ ამ ადამიანებისგან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საკმაოდ ხშირია ეს და მე ვთვლი რომ ეს არის კატასტროფული მომენტი. დიახ, და ნინო, როდესაც მშობელი ამბობს თავის შვილზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ დადასტურებული არის შესაძლოა სამხილებაც იყოს და ასე შემდეგ და უკვე არის დადგენილი ბრალეულობა კონკრეტული პიროვნების და მშობელი ამბობს, რომ ჩემი შვილი არ ვიცი, პოლიტიკური ნიშნით დაკავება, ეს არის საქართველოში ყველაზე პოპულარული სიტყვა. ხო, ეს ამ პერიოდიკისთვის ესე აღმოჩნდა. მე გეტყვით ახლა აქ ირაკლი საუბრობდა ღირებულებების არსებობაზე, რომ თანამედროვე ღირებულებები ამ საზოგადოებისთვის მიუღებელიაო და რაღაც ეტაპზე ვეთანხმებით, რომ მე რაღაც პერიოდიკა მომიწია, ეს იყო სადღაც 80-იანი წლების ბოლო 90-იანების ზოგადად დასაწყისში, როდესაც მოვესწარი ეს როგორ ცოცხალ ქურდებს. არა, მართლა გეუბნებით, კანონიერს ამბობ თუ კანონიერ ქურდებს მოვესწარი, მახსოვს ლენინის და კალინის კვეთაში, როდესაც ვიზრდებოდი, იყო ესეთი ავტორიტეტი, კანონიერი ქურდი ლევან ცხომელიძე. და მას ჰქონდა ისეთი დიდი ავტორიტეტი, რომ არ ვიცი, გაუგნებულიც კი ვიყავი, ის დადიოდა დაცვით, ეს საბჭოეთში ხდება. მართალია მას არ ჰქონდა ეხა მერსედესი, BMW, ხამერი და რაღაცები, მაგრამ გამოსული იყო ახალი მეცხრეები და ეს მანქანები მაშინ არ იყო ესე მარტივად ეს რო შესაძენი და მახსოვს ლევანი როდესაც მოვიდოდა, ესე იგი მთელი უბნის უხეშად რო ვთქვათ, ახალგაზრდობა პრაქტიკულად იყო ესე გარშემო და ლევანი ამათ არიგებდა და ასწავლიდა მოკლედ როგორ უნდა ეცხოვრათ. ჩვენ ესეთი ეს იყო რაღაცა ძალიან ისეთი სოციოპატია, პირდაპირ გაგებით
ამას მე მაინც ვფიქრობ, რომ ზირთადად იყო ხელისუფლების მხრიდან სპეციალურად, ასე ვთქვათ, დაგეგმილი პროცესი, იმიტომ რომ ყველა ის ადამიანი, ვინც კი მე შემხვედრია და არ იყო ეხა ბევრი, სადღაც 3-4-5 ქურდი თუ იქნება, რომელთანაც პირადად ქონია რაღაც ტიპის საუბარი, ძალიან საინტერესო ადამიანები იყვნენ და შემდგომ წლებში, როდესაც მე დავიწყე რაღაც ტიპის ანალიზი, მივხვდი რა იყო მიზეზი ხელისუფლების, რომ აი ეს ძალიან საკმაოდ ისეთი როგორ გითხრათ, შინაგანი რესურსის მქონე, ინტელექტუალი, ენერგიული, ინტერესის მქონე ქართველი ახალგაზრდების მთლიანად ჩათრევა ხდებოდა ამ კრიმინალურ სამყაროში და პრაქტიკულად ისინი შემდეგ იყვნენ აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, მყარი ყველა იმ ნორმალური, ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი ცხოვრებისთვის, რომელიც თავის ასაკში მათ უნდა ეწარმოებინათ. ამდენად ეს დედის სიამაყე თუ რაღაცა ტრაბახი, ეს არის აბსოლუტურად იქედან წამოსული, მაგრამ ერთი რაღაცა უნდა გვესმოდეს ჩვენ, რომ ამ 9 წლის განმავლობაში მე ყოველთვის ვიყავი თანახმა, რომ ქართულ თანამედროვე სახელმწიფოს ებრძოლა ყველაფერი ამის წინააღმდეგ, როგორც უკეთურების წინააღმდეგ და ეს რაღაცა ღირებულებები იქნებოდა ქურდული, კრიმინალური თუ კიდე რაღაცა, აბსოლუტურად რა თქმა უნდა დანგრეულიყო ესაც ცხადი, მაგრამ რა ტიპის ფორმებით მოხდებოდა ამ ყველაფრის წინააღმდეგ ბრძოლა, ეს იყო უაღრესად მნიშვნელოვანი და რატო? იმიტომ რომ ჩვენ ახლა მივედით პრაქტიკულად იმ ეტაპამდე და ყოველთვის ვამბობდი ჯერ კიდე 2006 წელს, როდესაც საუბრობდნენ იმაზე, რომ ციხეში ხდებოდა ამ ადამიანების წინააღმდეგ სასტიკი მოპყრობა. ხო, აი მუდმივად ვამბობდი, რომ რაღაც ეტაპზე შეიძლება დადგეს პერიოდი, როდესაც მათ ძალიან გაუიოლდებათ პრაქტიკულად, მორალურად საზოგადოებასთან გარკვეული ახლებური სახით წარდგომა, ხო? იმიტომ რომ შეუძლებელია ეხა ადამიანებს გარკვეული თანაგზნობა არ გაუჩნდეს ყველაფერი იმის შემდეგ, რაც ჩვენ ვიხილეთ და რასაც კიდე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, რაც ხილული არ აგვაქვს, კიდე ვიხილავთ. სავარაუდოდ ყოველ შემთხვევაში თუ არ ვიხილავთ, აუცილებლად მომარაგების პრობლემა არ არის. მე ახლა გეტყვით, რომ როდესაც ვახსენე ლენინის და კალინინის კვეთა, ისიც როგორ არის, რომ ეს კრიმინალებიც რაღაცა ეს ქურდები ეგრეთ წოდებული, ხო, სადღაც იზრდებოდნენ, ხო? მე მახსოვს მაგალითად ერთ-ერთი ახალგაზრდა, ეხა გვარ სპეციალურად არ ვიტყვი, მინდია, რომელთანაც ერთად ვიზრდებოდი, ჩვენ ეს იყო საუკეთესო ახალგაზრდა, ერთად ცეკვავდით, სხვათა შორის ძალიან საინტერესო ბავშვი იყო. ჩვენ მაშინ პატარები ვიყავით, მე ვიქნებოდი სადღაც 2-3 წლით უფროსი, ის იყო პატარა ჯგუფში ცეკვის, პიონერთა სასახლეში და ის შემდეგ აღმოვაჩინე, რომ 2007 წელს, როდესაც ციხიდან პრაქტიკულად დანგრეული სრულიად სიტყვაში შეობით გამოუშვეს, ერთი ადვოკატი იყო ჩემი მეგობარი, ჩემი კურსელი და რაღაცაზე საუბარში მოყვადა, როდესაც მითხრა სახელი და გვარი და ვიკითხე ეს ლენინის და კალინის კვეთაში ხო, მითხრა ხო ეს არის, მთლიანად დანგრეული გამოვიდა, პრაქტიკულად ვერ მოძრაობს. ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში გამიჩნდა თანაგზნობა და გეტყვით რატო, იცი რომ ამ ბავშვს მით უმეტეს სახელმწიფო, როდესაც ფლობ ინფორმაციას ინდივიდების შესახებ, არა, უნდა იცოდე მისი ოჯახური მდგომარეობა. პირდაპირ გეტყვით, სულ ყველა ქურდი ყავდა. მამა ქურდი იყო, მამი და შვილები ორივე ქურდი იყო, ერთმა თავი მოიკლა. ეს ბავშვი სხვა გარემოში იზრდებოდა. ერთადერთი საშუალება მისი გაზრდის, რომ სხვა ადამიანებს შეხვდებოდა და სხვა რაღაცეები გაიგო, იყო ეს, რომ აი შემთხვევით თვითონ პიონერთა სასახლეში ახლოს ცხოვრობდა და მოვიდა და ჩათვალა, რომ ძალიან კარგი იქნებოდა მასაც, რომ ცეკვი დაკავებულიყო და ესე შემთხვევით გავიცანით ის. ამიტომ ასეთ შემთხვევაში სახელმწიფოს ესეთი ძალადობამ გააჩინა ის, რომ საზოგადოებას აბსოლუტურად ბუნებრივი ეს არის ადამიანური რაღაცა თანაგზნობა გაუჩნდა, ხო? ამიტომ ამის თავიდან ნაცილება შეიძლებოდა და ამის თავიდან ნაცილება შეიძლებოდა ყველაფერი იმით, რაზეც საუბრობდა, თქვათ ამ შემთხვევაში ირაკლი, აუცილებელი იყო ძალიან ბევრი საუბარი, ანუ ნაკლები ბაჩოახალაები და მეტი უფრო საუბარი. დიახთა, ნინა საუბრობდა ირაკლი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს კონკრეტული კანონიერი ქურდი, რომელთან დაკავშირებითაც თქვა, იყო ლიდერი იმ თუნდაც ქუჩაზე, სადაც ის ცხოვრობდა. ჩვენ საზოგადოებას ზოგადად აქვს დამოკიდებულება ამ ლიდერის მიმართ. კონკრეტულად ერთი ადამიანი უნდა იყოს, რომელსაც დაემორჩილება ყველა. ანუ მოთხოვნა აქვს ერთგვარი იმისა, რომ ყავდეს ერთი კონკრეტული პიროვნება, რომელსაც გააღმერთებს, რომელსაც რამდენიმე თვის ან წლის შემდეგ უკვე დაუწყებს ბრძოლას, ჩამოაგდებს და ახალ ლიდერს აირჩევს. ესეც ერთგვარად გადის კომპლექსში იმაში, რომ ვიღაცა უნდა ყავდეს ხელმძღვანელი. ყოველთვის მუდმივად ითხოვს ხელმძღვანელს, რომელიც რაც უფრო მკაცრი იქნება, მით უფრო კარგი იქნება მისთვის, რა უფრო მეტად მისაღები იქნება. სუსტი ხელმძღვანელი არ უყვართ, ან მენეჯერი, როგორც დღეს საუბრობენ ამაზე. მენეჯერს არ ქმნიან ყველაფერს.
ну შესაბამისად ეს გლობალური ხასიათის პრობლემა მიკროსოციალურ სტრუქტურაში ოჯახსაც ვლინდება ფანტასტიკურად ასე ვთქვათ. მოდით მაშინ მე შევეცდები რომ დავიწყოთ ცოტა უფრო ადრინდელი პერიოდიდან ისევ და ისევ ეს ყველაფერი ალბათ უკავშირდება იმ იდეოლოგიზირებულ განათლებას ჩვენც მოვესწრეთ იმ სასკოლო საგანმანათლებლო პროგრამებს სადაც ფაქტობრივად ახლა მე როგორი შეგრძნება მქონდა თქვათ ჩემს თანაკლასელებს თუნდაც მეგობრებს თქვათ ავიღოთ სიტყვაზე ისტორიის სახელმძღვანელო სადაც სულ თითქმის დაბეჭავებული ქართველი ერი რომელიც ებრძვის მტერს მას სჭირდება გამაერთიანებელი რაღაც ისეთი ფაქტორი მძლავრი მეფის ან სულიერი მოძღვრის სახით ან ასე შემდეგ ეს გვესმოდა ყოველთვის ეს გაერთიანება ხდებოდა რაღაც საუბრის დასაწყისში ახსენა რომ სულ იყო რაღაც ფაქტიურად ოკუპირებულ რეჟიმში უწევდა ასე ვთქვათ ჩვენ საზოგადოებას ისტორიის მანძილზე ყოველთვის იყო მტრის ხატი. მტრის ხატი იყო ასე ვთქვათ. თუმცა რეალური მტერიც იყო არა მარტო ხატი. მაგრამ ეს ჩვენმა ტექნოლოგიამ, იდეოლოგებმა ასე ვთქვათ, საკმაოდ არა მარტო ჩვენმა ეს ხდებოდა ყოველთვის, რომ მოირგეს რაღაცნაირად საკუთარი სტატუსის გასამყარებლად და ელემენტარულად საზოგადოებისთვის თავიანთი სტატუსის და ფუნქციონალობის ვალდებულებად ასე ვთქვათ. რაც შესაბამისად გამოვლინდა, ვთქვათ, საბჭოეთის პერიოდში და რა თქმა უნდა დღემდე მოგვდევს ეს ჩვენ სავსებით ცხადია რამოდენიმე ორი პრეზიდენტი ვთქვათ რევოლუციის გზით, სამოქალაქო ომზე დაპირისპირებით და ასე შემდეგ გადავაგდეთ ასე ვთქვათ, როგორც თვითონ ესენი ამბობენ, მოვიდა ვთქვათ ახალი და ისევ იგივე მეთოდით ვიწყებთ გაგრძელებას და სადგას ის ირაკლის სახელმწიფოს როლი, ანუ სად არის სახელმწიფოს როლი იმაში, რომ ეს მენტალური კლიშეები დაინგრეს და საზოგადოება, ანუ ევროპიზაცია ჩვენთვის არის რატომღაც წარმოუდგენიათ ფინანსური სახით, ანუ უკეთესი ცხოვრება მექნება, მანქანა მექნება კარგი სახლი, კარგი ხელფასი და ასე შემდეგ. თუმცა პირველ რიგში არის ეს მენტალური ცვლილება იმ მხრივ, რომ უფრო მეტად თავისუფალი იყოს ადამიანი, თვითონ გააკეთოს არჩევანი და ასე შემდეგ. რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ? სად გადის სახელმწიფოს როლი და სად გადის ის საზღვარი საზოგადოებას და სახელმწიფოს შორის რო გითხრათ და ნინო ამ კითხვასთან დაკავშირებით მოკლედ შენც რო გვიპასუხო, იმიტომ რომ საერთოდ დრო ძალიან ცოტა დარჩა სამწუხაროდ. მე დავთ. დიახ, შენ დაიწყე. პირველ რიგში სახელმწიფოს როლი არის გადამწყვეტი მნიშვნელობის აქ და ისევ და ისევ მე არ შემიძლია გვერდი აუარო განათლების სისტემას და სფეროს ზოგადად. პირველ რიგში ადამიანმა რო იცოდეს რა უნდა, მან უნდა იცოდეს იმის შესახებ თუ რაც უნდა, რაღაცნაირად ინფორმაცია. ჩამოყალიბებული უნდა კონდეს რა უნდა. რო შესაბამისად შემდგომში რაღაცნაირად გაიხარჯოს, თქვათ რაღაც აქტივობები განახორციელოს იმისათვის რომ მიაღწიოს გარკვეულ სტატუსს, თუნდაც თქვათ ფინანსურ, მატერიალურ კეთილდღეობას და ასე შემდეგ. მე ხან ვერ გეტყვით იმას რომ ვინმე ზოგადად უნდა ასწავლოს ადამიანს რომ ეს რაღაც კომფორტი, ერთგვარი კომფორტი ეს მე მგონი დევს ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანებში, მაგრამ სხვა საკითხია თუ რა გზებით უნდა მიაღწიოს ადამიანმა, აი ეს უკვე ექვემდებარება შესწავლას. ასე ვთქვათ, რომ იყოს ეს ვთქვათ, კანონიერი, ჰუმანური მეთოდები ამ ყოველივეს მიღწევით და ასე შემდეგ. პირველ რიგში ეს არის განათლების სფერო. ჩემს აზრით, მთავარი ინიექცია უნდა გააკეთოს და საზოგადოებრივი დაკვეთას უნდა იყოს ერთგვარი, რომ სახელმწიფო მიხედოს ბოლოს და ბოლოს საგანმანათლებლო სისტემას. ანუ სპეციალური სახელმძღვანელოები თუ როგორ უნდა გააკეთოს? ну პირველ რიგში არის სპეციალური ევროპის მაგალითი რო ავიღოთ არის გარკვეული პროგრამები რომლებიც სხვათა შორის იყო მცდელობები რამოდენიმე 10 წლის წინ თუ არ ვცდები რაც თქვათ ეკლესიის მხრიდან იყო ძალიან წრალად ახმული და შესაბამისად ჩავარდა ეს პროექტები იყო თქვათ წინამთავრობის დროს რაღაც გარკვეული სახის საგანმანათლებლო პროგრამების შეტანა სკოლებში და ასე შემდეგ. მცდელობა იყო თუმცა საზოგადოების ნაწილმა ამაზე გამოხატა აგრესია დიახ. დიახ. შესაბამისად მთავრობა და პოლიტიკური ძალები ყოველთვის იხებდნენ უკან იმის გამო რომ საზოგადოებას თვალში არ დაეკარგათ რაღაც პოლიტიკურ დივიდენდებს. მოკლედ ახლა პირველი რადგან ძალიან ხშირად ირაკლი მახსენა განათლება პირველი ვინც მახსენდება არის ამერიკელი განმანათლებელი ძალიან საინტერესო გახდათ ესე ჯონ დიუდიუ
და მას ჰქონდა ძალიან საინტერესო გამოცემა, ერთ-ერთი წიგნი, რომელს სახელწოდებასაც წიგნის გამოცემის სამწუხაროდ ვერ ვიხსენებ. ის საუბრობდა ძალიან საინტერესო რაღაცას, უბრალოდ დაახლოებით იმას, რაზეც ახლა ჩვენ მთელი ეს 1 საათი დაახლოებით საუბრობთ, ეს არის მშობლებისა და შვილების დამოკიდებულებაზე და ამბობ ძალიან მარტივ რაღაცას, რომ არსებობს ძაფი, რომელიც არსებობს თაობებს შორის და ეს ძაფი არავითარ შემთხვევაში უნდა გაწყდეს, იმიტომ რომ ეს წყდება მხოლოდ და მხოლოდ ველურ საზოგადოებაში. ამიტომ ჩვენ არ მხოლოდ კრიტიკულად უნდა შევხედოთ ზოგადად მშობლების თაობას და უფროს თაობას, არამედ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ის პოზიტიური დავინახოთ. მე მთელი ცხოვრება მიცხოვრია ბაირონის ეს როგორც შეგონებით, რომელიც სამფლობელო შვილი არის საუკეთესო მაშინ, როდესაც ის აღწევს თავის მამის საქმიანობას. კარგად უნდა გავიაზროთ რა გააკეთეს ჩვენმა მამებმა, უნდა ვიყოთ გარკვეულად წილად მადლიერები, იმიტომ რომ ეს იცით რა არის ხა შენ ახსენე ევროპეიზაცია, ჩვენ საკმაოდ სერიოზული პრობლემები გვაქვს, ძალიან ფუნდამენტური ხასიათის, მე პირდაპირ გეტყვით, რომ არანაირი ევროპეიზაცია საქართველოში ვერ მოხდება, იმიტომ რომ ეს არის ერი, რომელიც ერთდროულად არის როგორც დასავლური ღირებულებების მატარებელი, ასევე აღმოსავლური. ძალიან ბევრი ვარიაცია ხალხ მენტალობაზე საუბრობდით, არის ტიპიური აღმოსავლური უზარმაზარი გავლენა აქვს სპარსულ კულტურა ჩვენზე სწორად განხორციელებული და გარკვეულწილად ეს იყო იცით როგორი ტიპის ერი, რომელმაც აი როგორ გითხრათ, აი ამ გზაჯვარედინზე მოახერხა რაღაცა საცერის გადება, რაღაცებს სრიდა, იტოვებდა და აი ეს ქმნიდა გარკვეულ თვითმყოფადობას. ამიტომ ჩვენ და სახელმწიფოს როლი სწორედ ამაშია, რომ საზოგადოებასთან ერთად დაიწყოს და სამწუხაროდ და საუბედუროდ ჩვენი ქვეყნის რა არის ისიც, რომ ინტელექტუალური რესურსი არის ძალიან მწირე. აი მე-20 საუკუნის დასაწყისი იყო წარმოუდგენელი რაღაცა, როდესაც ყავს ნიკო ნიკოლაძე, მიხაკო წერეთელი და უამრავი სხვა ადამიანები, მსგავსი ადამიანები არ არის და ეს არის ძალიან დიდი უბედურება. ამიტომ მნიშვნელოვანი სახელმწიფოს როლი და საზოგადოების არის ის, რომ ძალიან ზუსტად, სწორად განისაზღვროს ის ღირებულებები, რომელიც აქვს ქართველერს, რომელიც შეუნარჩუნებს მას თვითმყოფადობას და ის ღირებულებები, რომელიც მას თანამედროვე სახელმწიფოს ჩამოყალიბებისათვის აუცილებლად ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. თუ ჩვენ ეს მოვახერხეთ და გავაკეთეთ, ჩვენ შევქმნით თანამედროვე სახელმწიფოს. თუ ჩვენ ეს ვერ მოვახერხეთ, ჩვენ ვერ შევქმნით თანამედროვე სახელმწიფოს. დიახ და ძალიან დიდი ნიშნულოვანი წვლილი არის ამაში ჩვენიც, როგორც კონკრეტული პიროვნებების, რომელიც დღეს ცხოვრობთ, დღეს წარმოვადგენთ სახელმწიფოს, თითოეული ინდივიდისგან დგება სახელმწიფო და ჩვენი როლიც არის ძალიან დიდი, ჩემი როგორც ჟურნალისტი, შენი როგორც პოლიტოლოგი. მე ძალიან გულისხმდება, რომ ეს არის თემა, რომელზეც მე მიწევ საუბარი და ისეთ ადამიანებს არის, როგორც იყო მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველოში. იმედია გვეყოლება და დამოკიდებული არის ესეც ჩვენზე, დიახ ირაკლი. ალბათ დასასრულისკენ. კი, დასასრულისკენ მივდივარ, ძალიან მოკლედ რომ ძალიან მოკლედ მინდა გითხრა გადაგიხადო მადლობა იმისთვის რომ აკეთებ გადაცემას ესეთ თემებში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ იყავით დღევანდელი გადაცემის სტუმრები. შევახსენებ რადიო მსმენელს რომ ჩვენ სტუდიაში ირაკლი ჩხეტია და ნინო ჩხეტია პასუხობდა ჩემს კითხვებს. მე ვარ ჟურნალისტი დატო ცეცხლაძე. ეს იყო გადაცემა ინდიკატორი. მადლობა ინგან არჩემაშვილს, ხმის ოპერატორს, რომელიც მუშაობდა ჩვენთან ერთად. გემშვიდობებით შაბათს 19 საათამდე.